ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში სელიმ ხიმშიაშვილის სახელობის აუდიტორია გაიხსნა. აუდიტორიის გახსნა სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ოსმალთაგან გათავისუფლების წინამძღოლის სელიმ ხიმშიაშვილის სახსრულების 200 წლისთავს უკავშირდება. თარიღთან დაკავშირებით დღესვე მოეწყო ფოტო და წიგნების გამოფენა. გაიმართა სტუდენტთა საიუბილეო კონფერენცია, რომელზეც მომხსენებლებმა ყურადღება სელიმ ხიმშიაშვილის ღვაწლზე, ოსმალთა ბატონობისაგან აჭარის გათავისუფლებაში მის როლზე გაამახვილეს. კონფერენცია სელიმ ხიმშიაშვილის ნათესავებით ესწრებოდნენ. დღესვე ცნობილი გახდა, რომ მომავალი წლიდან ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში ხიმშიაშვილის სახელობის სტიპენდია დაწესდება. უნივერსიტეტი ამავდროულად ინიციატივით გამოდის სელიმ ხიმშიაშვილის ეროვნული გმირის წოდება მიენიჭოს. თარიღთან დაკავშირებით ერთი კვირის განმავლობაში აჭარის რაიონულ ცენტრებში სამეცნიერო კონფერენციები ჩატარდება. უნივერსიტეტში წარჩინებულ სტუდენტს დაენიშნება სელიმ ხიმშიაშვილის სტიპენდია და გაიხსნა სელიმ ხიმშიაშვილის სახელობის აუდიტორია. ჩვენ ასევე გვაქვს წინადადება, რომ მივმართოთ მთავრობას ვიშვამდგომლოს პრეზიდენტის წინაშე, რადგან სელიმ ხიმშიაშვილს მიენიჭოს ეროვნული გმირის წოდება. ამ ხნის მანძილზე ქართველ ხალხს ახსოვდა სელიმის ღვაწლი, მაგრამ დღეს ყველაზე უკეთ გამოიხატა ეს სიყვარული. ამ 200 წელმა დაადასტურა, რომ სელიმ ხიმშიაშვილი დიდი პიროვნებაა. მისი დამსახურება განსაკუთრებით იმითაა გამორჩეული, რომ აშკარა აცხადებს ბრძოლას სულთანის წინააღმდეგ. მას დაუმორჩილებლობას უცხადებს. ამიტომაა, რომ სულთნის კარი მისდამი მტრულად განეწყო